მოგესალმებით ყველას მეგობრებო, ჩემო მაგრებო და ჯიგრებო. აი ჩვენი აფინა და ხოდა. აი ჩვენი თეთრი დათვი. ხოდა ცოტა გახდა სიცხეების გამო, მადა აღარ აქვს და ისე ვეღარ აჭამს. ბეწვიც გამოიცვალა, დაკაცდა. აი გადარეულებდა. ო, თხილად. თხილად ჩემი. თხილად უკვე დიდები ხართ, რომ დამეჯახო თუ ეჭველი მომატეხავთ რაღაცას. აი მაგარი ქალი. თხილად ბიჭო ახოს ნუ მოდი ხართ. აი ნახეთ, ცოტა ხო უკლიარო ხოდას დაეწიოს. აი რა გასწორებულში არია. აი თეთრი დათვი. აუ რა გასწორებულში არიან. სად ეხა ჩემი ეზო და სად ამხელა ეზო. ხოდა! ხოდა, წავედი მე. ფეხებზე არ კიდია, გასწორებულშია. აფინა! მოდით. მოდი, ჩემი გოგო, შენ ყველაზე დამჯერი ხარ, მოდი. აი, მაგარი ქალი. თხილად, ჩემი. თხილად. ზარა როცა მორბის, ესე არ მეშინია 25 კილოა და 60 კილო რო დაგეჯახება. თანთელი რას გონით რომ მორბის, ცოტა არ იყოს საშიშია. აი, კარგი ხარ, კარგი მოგეფერო, დაწყნარდი. მოდი. აი, კარგი ოგო აფინ. აი, ჭკვიანი ქალი. აი, მაგარი ქალი. წყალსეზევენ, წყალი უნდათ. ესე წყალს გაუჩითავ. აბა, ასე ჭიანია, რამდენი ხნის დატოვებული მაქვს. მოგცემთ წყალს, მოგცემთ, წავიდე გავრეცხო. ხოდა, არ არის აქ არაფერი. წავიდეთ. ეხალ მეგობრებო, ავტომობილში მოქვს წყალი. გავრეცხავ ამ ქვავს. ჯამს. ალბათ ერთი თოე აქ წყალი არ ჩამისხია. ზარა მყავდა მაშინ მოყვანილი. რაღაც ვოლიერებში რემონტს ვაკეთებდი და ერთი ღამით მყავდა დატოვებული. ავა გაჩერდით. ეხალ გავრეცხავ მეგობრებო და ჩავერთვები ისე. წყალი ვის გინდათ? წყალი. აა. ელა, ფთხილად. სუთა საქონელია, ჩაყო მთლიანი თავი. მოგიტანთ, გაჩერდით. დალიეთ. აა, ხოდა. აი, მაგარი თავი ვის აქვს?
გახდა ჩვენი ვაშკაცი გახდა. აქ აფინამ გაკრა. ეშვი ალბათ და ზელენკა უსვია. ახლა დღეში ნახეთ. აი ტრაკი გაბო. გიტრაკებს აფინა. გიტრაკებს. ყველა ხალი ესია, ყველა გიტრაკებს. დაალევინე გოგო ხოდა სწყალი. აუსი აქედა. მოდი დალიე ხოდა. აი გეყო, აი. ხოდას ჯინაზე სოლს ახლა. კაი ხოდა, კაი, მომახდები, ნახე რა ტალახიანი ხარ. აი თირბინე, თირბინე, კარგი, წადით. წამო. ყველგან მონიშნა, ყველგან რომ ვაშკაცი აქ ეს არის მარტო. აი ხო ფიქრობ. დღეს აღამომდე ხო არ დავტო ესენი ერთად აქ, ა? იკაიფო. და საღამოს მოვიყო, მოვიდე წავიყვანე. აი მაგარი კაცი. ნახეთ რა ხელა, ნახეთ. არ და რა პატარა იყო რომ მოვიყვანა. დრო გავიდა ძალიან მალე. ეხა მაიცად წყალს ჩავრთავ, მოურწყავ თან. ბალახები ჩამოსულა. მე მგონი მეგობრებო ეს სიმინდია. რაც თავიდან კამიში მეგონა, მაგრამ მე მგონი სიმინდია. არ ვიცი საიდან გაიჩნდა აქ სიმინდი. შეიძლება რომ ურწყავ თესლები მოაქვს ხოლმე. აფხიდა. აი, კარგები ხართ, კარგები. თხილად, თხილად ბუბოს. კინაღამ წამომსდა და შევიგინე. აი, დიდები. როგორი ლეკვები გამოუვა თქვენი აზრით, ა, მეგობრებო? თხილად, თხილად. აა, შიშრებო. მოდი აქ. მოდი გაგაგრილოთ, მოდით. აფინა. აფინა. სადაც წყლის ეშინიათ აღარ მოვლენ. მოდი ჩემი გოგო, მოდი. მოდი აქ. მოდი აქ, შიშარა.
მოდი, ჩემი გოგო. Всё, არაფერი არ მიჭირა, სხეულს ნუ გესინა. Датвия, датви, сурта датви. Ай, карги бичи. Модит, модит акет. Тхилат. Бичо. Агас ра кай сиароли აქვს. ხოდაში მაგრათ მეواسება უკანა თათის კუთხეები, თათების. მე ძალიან ლამაზად თავს უკანა თათის კუთხეები. აფინა სიმინა. აი, ძალიან საყვარელი გოგოა რა, ძალიან სწორი გოგოა. აჰა. ენტერიტი რო დაემართა, მაიც შიში მქონდა მეთქი გამითარებაში ხელს შეუშლის. ა ყველაფერი კარგად არის, მადლობა ღმერთს. კარგად გამიტარდა, კარგად იზრდება. აი, ჩვენი მანჩო გავს. სწორედ აღნიშნეს გამომწერებმა აფინას. აი, ხედავთ უკანა ხარეს, აი, კუძე დაბოლოებაში შავი ლაქა აქვს. აი ზუსტად ეგრე აქვს მანჩოსას, ნახე რა წყალი გადააქციეს, სუფთა წყალი. დავაი აქედან. ბოცაში აღარ დარჩა. აი, დაიღალეთ. დაიღალე დათვო. სათა შორის მე მგონი ერთი თვე ნახევარია. სასოდავები არ გამომიყვანია არც მინდორში. არც გამიშვია ერთად, ანუ ეზოში კი გამიშვია, მაგრამ ეზო მაინც სხვა თემაა რა. იმდენი სარბენი არ არის და მალე აი ბეზდებათ ხოლმე თამაში. აუ ესე ტალახიანეს ცვეჩი ვერ წაგიყვანთ. მოგიწევთ საღამომდე აქ ყოფნა. საო ხოდა, საო. ბოლო წყალიც გადააქცია. არა, სიტყვით იქნებით აქ საღამომდე. ერთადერთი დენის შურს გავიტან გარეთ. მაინც თამაში არ დაუწყო და დენმა არ გლიჯოთ. აი, კარგები. აი, ჩემი ქართველები. ეხა აგრილდება ჭამის მუღამზე მოულენ და ეგრევე წონაშიც მოიმატებენ. დაიღალე? ჰა? დათვი. აი, მაგარი კაცი. წყალს ეძებთ, ხო? საღოთ, ბოლო წყალი გადააქციეთ და ეხა ეძებთ წყალს. მაგრები ხართ. ავტომობილში კი მაქვს წყალი, მაგრამ გაყინულია, მაცივრის წყალია. ეხა გავხვებო მზეზე, ცოტა ხანი დავდებ და დაგიტოვებთ წყალს. საღამოთი მოვალ და წაგიყვანთ. იკაიფეთ საღამომდე. აი, ჩვენი მაგარი ქალი. ახეთ რა მაგარი ტიპია. აი, მაგარი.
Dei galet. Sağ ol, ayısıt, alakşıyı tamaş etik, ayıp et. Demek ki çakısot mankanaşı. Sana var gaşre bir dargası utav dövüt. Arsa dara var tkoni çam konu. Bu petkume bir harç utav, petkume bir. Opa! Dayı cahın ertfan et. Çatseki, çatseki, eha çatseki şignit. Mi yiğit, Allah'ı saban zanabı. Ama agarat eva khoda seva seva, imin ay petkumu bat Allah'ı eva seva, imin asadas talakhiye ikuna çatzoruz. Nakhit raşu eva, no? Çak oteli dingi şignit, nakhit. Fuşeni petkumu. Raşo biraz. Kargit megobrebo amit unda dagemşidobot momogol shekhvedramde dautovep albat khodas da afinas. Sagamomde ikayfonda sagamos tsaviqon sakhshi. Hayır, karge bir kart koyun okur bu. Hay magrebi. Röy bitme, gobre bu.